5 წლის ანა მარია ფოთლებისგან დანთებულ კოწომთან თმება, რადგან ღატაკ ოჯახში არც გაზის გამათბობელია, არც შეშის ღუმელი და არც თბილი საბანი. ავადმყოფ მამას არ შეუძლია ტყეში წასვლა ხმელი ფიჩხების შესაგროვებლად. საბრალო დედა კი ახალდაბადებულ ანდრიას ვერ დატოვებს სახლში მარტოს. ამიტომ სიცივესთან ბრძოლის ერთადერთი გზა ფოთლებისგან დანთებული კოცონია. ეს კი ანა მარიას ზამიკო, 3 წლის ლაზარია. პური და წყალია დღეს ბავშვის ადილი. შეხედეთ და-ძმის თვალებს, სიტყვები აქ ზედმეტია. მათი ქურთუკები ისეთია, როგორსაც მხოლოდ ნაგავს აყრელზე ნახავთ. ღმერთო, როგორი უსამართლობაა, როცა პატარა ბავშვებს ახალი წლის მოახლოება და თოვლის მოსვლა არ უხარიათ იმის გამო, რომ თბილი სამოსი და ფეხსაცმელი არ აქვთ. შეხედეთ გოგონას თვალებს, მათში ვედრებას ამოიკითხავთ. დიახ, ბავშვი თვალებით გვთხოვს შველას. ოზაშვილების ღატაკ ოჯახში ბავშვები არ ოცნებობენ სათამაშოებზე, არც ნაძვისხია მათი ოცნება. ბავშვები მხოლოდ იმაზე ოცნებობენ, რომ დღისით თბილი სამოსი ეცვათ, ღამით კი თბილი საბანი ეხუროთ. ღვთისნიერო ადამიანებო, არ მივატოვოთ ეს პატარა ანგელოზები ზამთრის ყინვასთან ბრძოლაში მარტო. მათ ხომ ჩვენ გარდა არავინ ყავთ. თბილი საბნები, პლედები, პატარა გამათბობელი და ზამთრის სამოსი. ნუ თუ ეს ძვირად ღირებული ოცნებაა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.